სამოცრის მამაკაცი, რომელსაც სურს კერძო თვითფრინავის პილოტის ლიცენზიის მიღება. როგორ დაუმტკიცებით ეგიმთა კომისიას, რომ ეს ერთოკარდიოგრამა ნორმალურია? Მოდით გავარკვიოთ, როგორ რითმია ერთოკარდიოგრამაზე. როგორც ხედავთ, რეგისტრირდება დადებითი უნიფორმული ფეკბილები პირველ, მეორე, AVF, გუნგერდის ვ4, ვ5, ვ6 განხრებში. Და ყოველი ფეკბილი ყოველი QRS კომპლექსის წინა მეორე განხრაში. Რაც იმაზე მეტყველებს, რომ აქ გულის რიტმი არის სინუსური აგზნების წყაროა, სინუატრიული კვანძი. Ახლა კი შევაფასოთ გამტარებლობა. ამისათვის უნდა განსაზღვროთ პეკბილის, პეკ ინტერვალის, QRS კომპლექსის და შინაგანი გადახრის ინტერვალების ხანგრძლივობები. პეკბილის ხანგრძლივობა მეორე განხრაში არ აღემატება 1/1 წამს. PQ ინტერვალისა 2/1 წამს. QRS კომპლექსისა 1/1 წამს. და შინაგანი გადახრის ინტერვალი, რომელიც იზომება პარკუჭოვანი კომპლექსის დასაწყისიდან ერთკვირის წერვალამდე, ვ1 განხრაში არ აღემატება 3/100 წამს, ხოლო ვ6 განხრაში 5/100 წამს. ანუ აქ გამტარებლობა დარღვეული არ არის. Normalurie ასევე გულის ერთული ღერძიც, ვინაიდან პირველ განხრაში არის პრედომინანტური ერთკბილები და ეს ერთკბილები დომინანტურია მეორე განხრაში. ერთადერთი რაც ჩვენს ყურადღებას იპყრობს, ეს არის Q-კბილების რეგისტრაცია მესამე განხრაში და ამავე განხრაში დარეგისტრირებული უარყოფითი D-კბილები. თუმცა აქ Q-კბილების რეგისტრაცია და D-კბილების ინერსია განიხილება ნორმის ვარიანტად. ვინაიდან არ არის ანალოგიური ცვლილებები AVF განხრაში. მეტი საიმედოობისათვის ჩვენ განმეორებით უნდა გადავიკოთ ერთოკარდიოგრამა და პაციენტს ვთხოვოთ ჩაწერის დროს ღრმად ჩაისუნთქოს. დახედავთ, რომ მესამე განხრაში დარეგისტრირებული Q-კბილები ღრმად ჩაისუნთქვის შემდეგ თითქმის სრულიად გაქრა. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ეს ერთოკარდიოგრამა ნორმალურია და მამაკაც შეუძლია პილოტის ლიცენზიის მიღება.